გოგიჩაიშვილია ჩვენთან ის გახარია საქართველოსთვის წარმოადგენს მოგესალმებით მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას მე მინდა საკადრო ცვლილებებით დავიწყო თქვენთან საუბარი მართალია ბევრი რამ არ თქმულა თუმცა ეს ინფორმაცია რაც ახლა საჯაროა თქვენ რა დასკვნის გამოტანის საშუალებას გაძლევთ ერთის მხრივ ცვლილებები უსაფრთხოების სამსახურში ცვლილებები აჭარის მთავრობაში მოგესალმებით მივესალმები მაყურებელს ჩვენთვის ეხა არსებითად რაღაცა განსაკუთრებული არაფერი არ ხდება და არც განსაკუთრებულად ვუყურებთ, იმიტომ რომ ეს ცვლილებები არის მიბმული ამ ქვეყანაში არაფორმალურ მმართველობასთან. აი კლასიკური deep state მართლა ეს არის, იმიტომ რომ ეს არ არის ბუნებრივი პოლიტიკური დღის წესრიგი, ეს არ არის რაღაცა პოლიტიკური პარტიის პოლიტიკური ცხოვრების ნაწილი. ეს არის ბიძინა ივანიშვილის დღის წესრიგის ნაწილი. შესაბამისად ეს გადაწყვეტილებებიც არის მისი გადაწყვეტილებები. განსაკუთრებით უსაფრთხოების სამსახურში ცვლილება არის მისი გადაწყვეტილება. უბრალოდ ამ პერიოდში რაც დავინახეთ არის ის რომ ეხლა თქვენ უნდა საზოგადოებას უნდა ესმოდეს რა. აი პრემიერ-მინისტრის რანგშიც ყოველთვის მიდიოდა ლილუაშვილთან კობახიძე. და საერთოდ ეს ურთიერთობა იყო. აი გუშინ იყო პირველად, როდესაც საჯაროდ ლილუაშვილი დაამცირა კობახიძემ. აი ბოლო 2 დღის განმავლობაში უბრალოდ მან გამოიყენა ეს პერიოდი, ალბათ ის გაუგებრობა ივანიშვილთან და პირადი ვენდეტა გააკეთა ამ დამცირებით, როდესაც ჯერ თქვა რომ იცი რა ეხ მოადგილეები და მე მივიდა და იქ რაღაცა დაუყენა ოხანაშვილი. ნუ ეს ცალკე კარიკატურა არის, უბრალოდ არ ვიცი ამ ვინ მუშაობს ამ დაწესებულებაში ჩემამდე არ დადის ანუ ეს ხალხი რომლებმაც ეხა უნდა იმუშაონ კარიკატურა ოხანაშვილის ქვეშ ნუ ძალიან სასაცილო არის ეს არ არის უსაფრთხოება ეს რაღაცა ცირკი არის იმიტომ რომ ეხა ცირკის ოხანაშვილი შეიძლება აი მართლა ცირკში უნდა წაიყვანო თავისი ტიპაჟიდან და თავისი ბუნებიდან გამომდინარე უბრალოდ არ ვიცი აი ეს ხალხი იქ ვინ არიან ეს თანამშრომლები როგორ არიან ან რა იერარქიებია რომ აი ესე უნდა აიტანონ ეხა ამ ადამიანმა ეს ადამიანი არ ვიცი ეს როგორი ეს კონტრასტები ხო ლილუაშვილი მე ეს რაღაცა საცირკო ჯამბაზი რო იქნება ეხა უსაფრთხოების უფროსად ჩემთვის ძალიან სასაცილოა და ძალიან კარიკატურულია მაგრამ ფაქტია ის რომ საჯარო დაამცირეს ლილუაშვილი ეხა ლილუაშვილს სად გაუშვებენ ან საწავა არ ვიცით რაც შეეხება უბრალოდ იცით რა მინდა გკითხოთ ნახეთ სუსის უფროსის თანამდებობა იყო თანამდებობა სადაც მხოლოდ 2 პირი გვახსოვს 13 წლის განმავლობაში თუ ცვლიდა პრემიერებს რამდენჯერმე და მინისტრებს ერთი თვალის დახამხამებაში სუსის უფროსი არასდროს შეუცვლია და ახლა უფლებამოსილების ვადის ამოწურვამდე გაუშვა мотиваცია რა არის ხანდახან ასეთი ცვლილებები საარჩევნოდ ხდება და არა მხოლოდ მაგრამ დღეს мотиваცია რა არის ის გამო ვერ გეტყვით, ეხლა ნამდვილად არ დავიწყებ, მაგრამ მდგომარეობა ივანიშვილის განსხვავებული არის. ეს არ არის ის ივანიშვილი, რომელიც თქვათ 10 წლის წინ, 8 წლის წინ, 5 წლის წინ იყო, ხო? აი ამ მიმართებაში არც თქვათ სხვა ადამიანია, იმიტომ რომ სხვანაირად დახარბდა ხელისუფლება, სხვანაირად დაიწყო ამ ხელისუფლების შენარჩუნება. და ეს ხალხი ყველაფრის შემსრულებელი არის. შეიძლება ლილუაშვილი არ იყო ყველაფრის შემსრულებელი და ჭირდება კიდევ უფრო ყველაფრის შემსრულებელი, იმიტომ რომ ეს სიხარბე არის, ხო? ანუ ბრძანებაც ესე უნდა შესრულდეს. ამიტომ შესაძლებელია უფრო მეტი სიბინძურე წამოვიდეს სუსიდანაც რაღაცა სხვა მეთოდებზე გადავიდნენ. ეს შესაძლებელი არის. იმიტომ რომ რაღაცას შეიძლება არ კადრულობდა და ბიძინა ივანიშვილი უკვე ყველაფერს ითხოვს. ანუ შანსი არა, იმიტომ რომ მას აქვს ხოლმე ალბათ ისეთი ემოციური მდგომარეობა, სადაც ის ესე ითხოვს ამას ხარბად, ხო? ადამიანების განადგურებას, მისი ოპონენტების მოსპობას და ყველაფერი შეიძლება ეხა ყველა ბრძანება არ სრულდებოდა და ეხა ალბათ ის ფიქრობს, რომ ეს ადამიანი ყველაფერზე ხელს მოუწერს და მოუწერს. აი პირდაპირ გეუბნებით, რომ აი რომ დაავალოს მამამისის დაჭერა დაიჭერს. ესეთი ხალხი ყავს მას. ესეთი ჯგუფი არიან ესენი. ამას გააკეთებენ გესმის და ეხლა ლილუაშვილს ვერ მოთხოვდი საკუთარი ოჯახის წევრების დაკავებას და ესენი ამის გამკეთებლები არიან. არის ეს განსხვავება ამ ხასიათებს შორის. მაგრამ ერთი მე რაც დავინახე, მე რადგან ვიცნობ ყველას იქ ვინც იდგა, გეუბნებით. კობახიძე ბოლო 2 დღის განმავლობაში სადა აი ამ ახლა ეს დაგროვილი ბოღმა და დაამცირა საჯაროდ ლილუაშვილი ორჯერ. ერთი როდესაც თქვა რომ იცი რა ვეღარ დაინიშნება და მეორეჯერ მემკვიდრე რომ მიუყვანა იმ ტერიტორიაზე სადაც თვითონ მიდიოდა ხოლმე სხვანაირად
ყობახიძე გუშინ სხვანაირი იყო და იქ როდესაც ის მიდიოდა იყო თავჩახრილი და შეიძლება დამცირებად ხა ცოტა ისე მოყოჩებული იყო ამაზეა საუბარი დანარჩენი ну ეს ერთმართველის გადაწყვეტილება არის აქ სხვა ახსნა არ არსებობს უბრალოდ რა ახსნა არსებობს პოლიციელების პოლიტიკურ თანამდებობაზე დანიშნა რაც მოხდა აჭარაში ეს არის გაგრძელება ეხლა რასაც საუბრობდი ზუსტად მას ჭირდება ის ხალხი ვიც მას გაყვება ხარბად ძალაუფლების შენარჩუნებაში და ესეთები პოლიციელები არიან ოღონდ ის პოლიციელები არიან რომლებიც ბოლო 2-3 წლის განმავლობაში სააკაშვილმაც წაიყვანა თავისთან აი პირდაპირ მნიშვნელობით ისეთი ხალხი გამოყავს ეხა ასპარეზზე მაღალ თანამდებობებზე რომლებიც განსაკუთრებით დაწინაურდნენ აი სააკაშვილის ბოლო პერიოდში აი მერაბიშვილის ახალაია რო შეიცვალა აი ამ მონაკვეთის პოლიციელები არიან დღეს წინა პლანზე წამოწეული აი სხვათა შორის გიორგი ბუხრაშვილზე საუბრობთ ალბათ ყველაზე მარტო ბატონ გიორგიზე არა ალბათ ამ შემთხვევაში ის გახდა ახლა აჭარის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი და ბევრმა გაიხსენა რომ წინა ხელისუფლების დროსაც ბანო მერაბიშვილის გამორჩეული პოლიციელი იყო. მე მინდა მაყურებელს ვაჩვენოთ ერთი ვიდეო რომელიც ადრე წლების წინ არის ჩაწერილი გიორგი ბუხრაშვილის მონაწილეობით. საინტერესო ვიდეოა აჩვენებს მის დამოკიდებულებას თუ პოზიციონირებას დღევანდელი გადმოსახედიდან. მოვუსმინოთ და ვნახოთ შემდგომ გავარჩიოთ ეს ფიგურა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონდაზურის დეპარტამენტის მიერ დაკავებულები არიან ირაკლი გედენიძე, პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესამსახურის ფოტოგრაფი, მისი მეუღლე ნათია გედეინძე, ზურაბ ქურციკიძე, ევროპის ფოტოსააგენტოს წარმომადგენელი საქართველოში და გიორგი აბდალაძე, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ფოტოგრაფი. გამოძიების მიერ დადგენილია, რომ ზურაბ ქურციკიძეს კავშირი აქვს რუსეთის ფედერაციის თავდაცვის სამინისტროს თავარი სადაზვერვო სამმართველოს თანამშრომლებთან, კერძოდ საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების მიერ ჯაშუშობის ბრალდებით ძებნილ სილიცინთან და ოკროკოვთან. ასევე დადგენილია ზურაბ ქურციკიძის კავშირი რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებთან, რომლებსაც დაკავებული პირები სწორედ ქურციკიძის მეშვეობით გადასცემდნენ საიდუმლო ინფორმაციებს. კერძოდ მატერიალური ანაზღაურების საფასურად ირაკლი გედეინძე და გიორგი აბდალაძე რომლებიც წარმოადგენდნენ საჯარო მოხელეებს სამსახურებრივი მოვალეობების განხორციელების პროცესში შეძლეს საიდუმლო ინფორმაციის შემცველი დოკუმენტების ფოტო გადაღება და შემდეგ მათი ქურციკიძესთვის მიწოდება, რომელიც აღნიშნულ ინფორმაციას მოსკოვში აგზავნიდა. ირაკლი გედეინძის და გიორგი აბდალაძის პირადი ნივთების ჩეკისას, ასევე მათ კომპიუტერში არსებული მასალების შესწავლისას აღმოჩენილი იქნა პრეზიდენტის ადმინისტრაციული შენობის ნაწილის სქემატური ნახაზის ფოტოსურათები, პრეზიდენტის გადაადგილებისა და პრეზიდენტის მარშრუტი, დეტალები პრეზიდენტის შეხვედრებისა და ვიზიტების თაობაზე და ასევე სხვა საიდუმლოების შემცველი ინფორმაცია. აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით კონდაზურის დეპარტამენტში მიმდინარეობს გამოძიება საქმეზე ახალი დეტალების დადგენის მიზნით. ეს არის გიორგი ბუხრაშვილი, რომელიც იყო პოლიციის მაღალჩინოსანი, აქ ამ ვიდეოში ის საუბრობს ფოტოგრაფების საქმეზე. და ის დღეს ქართული ოცნების პირობებში ხდება აჭარის პოლიციის უფროსი. ეს ძალიან საინტერესო ვიდეო არის, ძალიან საინტერესო ვიდეო არის. ეხლა გამოვიყენებ ამ ეთერს და ქალბატონ თეა წოლუკიანს მიმართავ. ქალბატონ თეა, რაღაც ძალიან ბობოქრობთ ამ კომისიაზე. გაბედავთ ამ ბატონის დაბარებას კომისიაზე, როდესაც დაიწყებთ განხილვას ფოტოგრაფების საქმის. გაბედავთ, გააქვთ მაგის გამბედაობა, რომ ეს ადამიანი, რომელიც ეხლა შენმა ხელისუფლებამ დანიშნა პოლიციის უფროსად, რომელიც იყო ამ საქმის ესეთი გამხმოვანებელი და ყველაფერსო დაავალებ და გააკეთებს. შეგიძლია გამის გამბედაობა, რომ ეს ადამიანი მიიყვანო პარლამენტის სხდომაზე, კომისიაზე, თუ ბიზნეს ნაცების მიყვანა აკრძალული გაქვს და ამ ზონდერების მიყვანა აკრძალული გაქვს, იმიტომ რომ დღეს ესენი ბიზნა ივანიშვილს ემსახურებიან. ეს არის ზუსტად ის, რომ გეუბნებით, რომ თქვენ ნახევარი სიმართლით საუბრობთ და თქვენ გაიძულებთ, რომ და ჩვენც გავაკეთებთ ყველაფერს და საზოგადოებას უთხრათ ბოლომდე სიმართლე, რომ ეს ბიზნეს ნაცები, რომლებიც ყველაფერს აკეთებდნენ და ყველაფერს კადრულობდნენ სააკაშვილის დროს და მერაბიშვილის გაზრდილი პოლიციელები, დღეს ემსახურებიან
ბიძინა ივანიშვილს და თეატრი ლუკიანს ამის გამბედაობა არ ეყოფა, რომ ეს ადამიანები დაიბაროს კომისიაზე. 2012 წლამდე ხელისუფლების საქმიანობას სწავლობს საგამოძიებო კომისია. ბევრი ასეთი ალბათ მაღალჩინოსანი თუ პასუხისმგებელი პირია, ვინც ინფორმირებული შეიძლება იყოს და საინტერესო კომისიისთვის, არ ვიცით მის დაბარება მოხდება თუ არა. თუმცა, აი მე მინდა გკითხოთ საბოლოო ჯამში ეს ამ ცვლილებებით ქართული ოცნება იმყარებს თუ არა უფრო მეტად პოზიციებს, რა არის მოსალოდნელი ამ ცვლილებების შემდეგ პოლიციელების გაძლიერების თუ პოლიტიკურად გააქტიურების შემდეგ ქართული ოცნების მხრიდან. თქვენ ფიქრობთ, რომ რეპრესიები გაძლიერდება თუ ქართული ოცნება უფრო დასუსტებულია და მეტად დასუსტდება? აი რას მოასწავებს ეს? არა, ნებისმიერ შემთხვევაში გარე თვალიდან ეს არის მოჭერა, კიდევ უფრო მეტად უჭერს. კანონებს უფრო მეტად უჭერს, გადაწყვეტილებებს. მე აღსრულებლები ჭირდება, ამ გადაწყვეტილებლებს აღსრულებელი ჭირდება, ხო? ეს ახლა ეს ბრიყვი რო დანიშნეს, პირველივე დღეს რაღაც სისულელე დააბრიხვა, რაღაც სახელმწიფო გადატრიალება. რა სახელმწიფო გადატრიალება? იქით გადაატრიალეს სახელმწიფო, როდესაც თავზე დაგვამხეს არჩევნები და ასე წავიდნენ და უნამუსოდ 10%-მდე დაიწერეს. აი ეს იყო სახელმწიფო გადატრიალება და თუ ვინმეს პასუხს მოუკითხავთ, ბატონო სესის ხელმძღვანელო, იქნება თქვენ ხელისუფლებას მოუკითხავთ პასუხს, როდესაც მართლა დაიწყება გამოძიება ამ არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. აი ის იყო სახელმწიფო გადატრიალება და საკონსტიტუციო წყობილების გადატრიალება, როდესაც წაგებული არჩევნები ადამიანებმა მოიტაცეს. ამიტომ ეხა ბიძინა ივანიშვილი რა არის? ეს არის მას როგორ მოიხსენიებენ? მას მოიხსენიებენ ოფიციალურად როგორც მთავრობას არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. ძალაუფლების ლეგიტიმაცია არ აქვს. კლასიკური გაგებით ლეგიტიმაცია. მაგრამ დასავლეთში აღიქვამენ, რომ ის რაღაცა ძალას წარმოადგენს, რომელსაც მიტაცებული აქვს სახელმწიფო ინსტიტუტები. ფაქტობრივად მართველია, რომელიც კანონებს იღებს და ბევრი არის პლანეტაზე ისეთი ადგილი, სადაც რაღაცა საველე გენერლებს, რაღაცა დამნაშავეებს, რაღაცა აჯანყებულებს, არალეგალურ, არაფორმალებს ჩაგდებული აქვს ძალაუფლება და რაღაცა ტერიტორიაზე თავის ძალაუფლებას ახორციელებენ. ზუსტად ანალოგიურად ერთ-ერთში არის შესაძლებლად ეს ხელისუფლება, რომელმაც არჩევნები გააყალბა, მას არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ ლეგიტიმურად არ აღიქვამენ, ელაპარაკებიან მარტო რუსები და ისეთი კრიმინალური სინდიკატის წარმომადგენლები, როგორც არის მათ ჩეჩნეთის რესპუბლიკის ხელმძღვანელობა და სხვადასხვა რაღაც მაფიოზური დაჯგუფებები, ეს ადამიანები ელაპარაკებიან. ეს ადამიანები ამათაც და ეგრეთ შეიძლება სომალიში საველე გენერლებსაც ელაპარაკებოდნენ, მაგრამ შენ ცივილიზებული სამყარო არ აგიქვავს ლეგიტიმურად და შესაბამისად შენს მიმართ კითხვის ნიშნები არის. ბიძინა ივანიშვილი ამის პარალელურად, რომ გადაწყვეტილების პარალელურად ამკაცრებს ქვეყანაში საკანონმდებლო თქვათ კანონმდებლობას და უფრო არადემოკრატიულს ხდის და ამის აღსასრულებლად ჭირდება შესაბამისი ინფრასტრუქტურა და ყველაზე კარგი და საყრდენი როგორც ჩანს გამოცდილი სააკაშვილიდან მოყოლებული ივანიშვილამდე არიან ვანო მერაბიშვილის, ადეიშვილის, სააკაშვილის აღზრდილი კადრები, რომლებიც იგივე რეჟიმს ემსახურებოდნენ და ეხაც მზად არიან ბიძინას ნაცები გახდნენ და აღასრულონ ზუსტად ისეთივე დავალებები, აი მაგალითად რასაც აკეთებდა ეს ვაჟბატონი ეხა 12 წლის წინ, 13 წლის წინ ეხა რა პერიოდიც იყო. ანუ ბიძინა ივანიშვილს ეს ხალხი ჭირდება, ვანო მერაბიშვილის კადრები ჭირდება, ადეიშვილის კადრები ჭირდება, ნაციონალურ მოძრაობის კადრები ჭირდება, რომელიც აი იციან რა ამ ავტორიტარულ სისტემას როგორ ემსახურონ და დღეს ახლა ზოგი თბილისში დანიშნავენ, ზოგს ბათუმში დანიშნავენ, ზოგს გუბერნატორად დანიშნავენ, ზოგს იქ დანიშნავენ, ზოგს არ დანიშნავენ. ლეგიონია მათი სახელი და სავსე არის ამ კადრებით მთელი უმაღლესი, აი 100 თავარი თანამდებობა რო აიღო, 60-70% ეს ხალხი არიან. მაგრამ თქვენს პარტიას აქვს, თქვენი პარტიის ლიდერიც მათ შორის საუბრობდა, რომ ბიძინა ივანიშვილს ორი სამიზნე გაქვთ, რომ ბიძინა ივანიშვილს გამოაცალოთ ძალაუფლება და ფული. რომ დაკარგოს მან საბოლოოდ თქვენი გამარჯვებისთვის. აი ეს ზოგადად ამ ქვეყანაში სწორმა პოზიციამ რო გაიმარჯვოს, რა თქმა უნდა შესუსტდეს და საფრთხე დაემუქროს მის ძალაუფლებას და ფულს, რა თქმა უნდა. აი როცა ამ ტიპის გადაწყვეტილებებს იღებს ქართული ოცნება, ამ ტიპის გადაწყვეტილებებს როცა იღებს და გეზი აქეთკენ აქვს მიმართული, თქვენ როგორ ხედავთ აი ამ მიზნის მიღწევას? ჩვენ რასაც უპირისპირდებით, აი როგორც ისინი არ ჩერდებიან, არც ჩვენ არ ჩერდებით.
ჩვენში მე ჩემ თავს არ გულისხმობ მარტო. მე არ ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, რომელიც მონაწილე ვარ ამ პროცესის, იმ დიდი პროცესის, რომელსაც ქართველები ინდივიდუალურად თავისი ვაჟკაცობით, აი მართლა მედეგობით და გამბედაობით, აი 130 დღეზე მეტია აკეთებენ. ჩვენ ვდგავართ იმ ბიჭების გვერდით, ვინც დღეს შეიძლება ახლა უყურებენ ტელევიზორს და ვინც არიან სინდისის პატიმრები, ტყვეები არიან. მე ვდგავარ გიორგი ჩიკვაიძის გვერდით, ამ შემთხვევაში, როდესაც ის გაჭირვებაში არის, ჭიჭინაძის გვერდით, ყველა იმ ბიჭის გვერდით, ვინც ციხეში არის, მე ვდგავარ მათ გვერდით. ისინი კი არ დგანან ჩვენ გვერდით. ამიტომ ჩვენ ყველანი ერთად ვიბრძვით. ვიბრძვით იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში წავიდეს ნორმალური პოლიტიკური პროცესი. ამ პოლიტიკური პროცესით და იმ გარანტიებით უფლებების შეიძლება ამათმაც ისარგებლონ. თქვენ თუ გონიათ ახლა ესენი ამათაც მოუწევთ ამ ისარგებლობა, მაგრამ ჩვენ ამ ქვეყანაში უნდა დავამთავროთ. ამიტომ ჩვენ ბევრს მუშაობთ, არ ვჩერდებით. აგერ 8 აპრილს შევიკრიბებით. მომდევნო დღეებში დღესაც შევიკრიბებით, ხვალად ზეგაც არ გავჩერდებით. ასევე პროცესი გარეთაც არ ჩერდება. ჩვენ რა თქმა უნდა, ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ჩვენი გასაკეთებელია, ეს ქართველების გასაკეთებელია ამათი მოშორება, ამ უსამშობლო ხალხის, ეს ყველაზე დიდი როლი ქართველების გასაკეთებელი, ჩვენი გასაკეთებელი იქნება, მაგრამ გარეთაც ახლა ჩვენ უნდა გვესმოდეთ, ამათ ძალიან დიდი ძალები უდგანან უკან, ხო? მთელი სისტემურად ის ჩრდილოეთის იმპერია სავარაუდოდ ძალიან ანუ ველშია შემოსული ოპერატიულადაც, ფინანსურადაც, რაღაცა გამზადებული პროპაგანდისტ ყველაფერს შეეხმარებიან და ის რომ ახლა ჩვენი პარტნიორები აცნობიერებენ ამ ფაქტებს და თქვათ იგივე მოსამართლებთან მიმართებაში იქნება თუ მოძალადე პოლიციელებთან მიმართებაში იქნება, სხვათა შორის ერთ-ერთი მოძალადე პოლიციელი, რომელიც სანქცირებულია, თუ არ ვცდები, აჭარის სულხან თამაზაშვილი. ნუ კოშმარი არის რა. აი ბოლოდ როგორ მაინტერესებს როგორ წარადგენს ყაველაშვილი ამ ადამიანს, რომელიც არის მოძალადე, იმიტომ რომ პრეზიდენტის გადასაწყვეტი იქნება ეს კანდიდატურა დადგება თუ არა კენჭის საყრელად. ამიტომ ეს ყველაფერი არქივდება ეს ყველაფერი. და გავლენას ახდენს, ანუ საბოლოოდ რაღაც წერტილში იფეთქებს თქვენი აზრით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ფაქტია რომ მოსამართლეების დასანქცირება თუ ეს თქვენ როგორც დაიწყებთ ისე დავამთავრებ რომ ფულსაც დაკარგავს და ძალაუფლებასაც. ეს არის მისი ბოლო, ანუ მისი ზღაპრის ბოლო, სადაც ის ბოროტი გმირი არის. ბოროტი გმირი ესე ამთავრებს. ფულსაც კარგავს და ძალაუფლებასაც და ის ხალხი ვინც მას ემსახურებოდა, მათაც პრობლემები ექნებათ. კანონთან რა თქმა უნდა. კი ბატონო, და ბოლოს სამართლიანი სასამართლოსთან განსაკუთრებით. სამართლიანი სასამართლოს გარეშე არ შეიძლება არაფერი. ანუ პირველი რაც გაკეთდება ამ ქვეყანაში, პირველი, სადაც ყველაზე დიდი ენერგია და რესურსი ჩაიდება, იქნება სამართლიანი სასამართლო, რომ ყველასთვის სამართლიანი იყოს სასამართლო და კითხვის ნიშანი არ არსებობდეს პოლიტიკურ მიკორძევებასთან დაკავშირებით. ბოლოს მინდა გკითხოთ ისევ თქვენს პარტიაზე, იმისთვის რომ თქვენს მოგწვდეთ საგამოძიებო კომისია გაფართოვდა მისი უფლებამოსილება და გიორგი გახარიასაც დავიბარებთ ასეთი სიტყვებით თქვა თეატრულგიანმა. პარტიების აკრძალვაზე როცა საუბრობენ, მათ შორის ასევე საუბრობენ გიორგი გახარიაზეც. როგორ ხედავთ თქვენი პარტიის ამას რეალურ საფრთხეთ აღიქვამთ? ძალიან ამ ინფორმაციის და გვერდიმება, მაგრამ მე მინდა მამაც თეას მივმართო, აი ჯერ ეს მიიყვანე და მერე გაბედე და აი სადღაც გაიფიქრე. კი ბატონო, თქვენი გადასაწყვეტია. მათი გადასაწყვეტი არის. და ასევე მინდა კომისიაზე ვთქვა. ეს კომისია რაც არის ხედავთ, ხო? აი ხა ჩვენ ამას ხო ვერ გავექცევით. საინფორმაციო სივრცე შევსებული აქვს თავისი პროპაგანდაისთვის რაღაცა მიმართულება აქვს. მაგრამ უნდა იცოდეს საზოგადოებამ. არსებობს ესეთი ჩვენი კონსტიტუცია, სადაც არის 42 მუხლი და ამ 42 მუხლის მეორე ნაწილში არის ჩამოწერილი ზუსტად აი კონსტიტუციურად ეს რამე კანონით კი არა, კონსტიტუციურად რა არის ამ კომისიის შექმნის საფუძველი. და ეს საფუძველი დარღვეული არის. რას გულისხმობთ მითხარით? იმიტომ რომ ნახევარზე მეტი უნდა იყოს ოპოზიცია. თქვენ ხართ პარლამენტში და შემოგთავაზებთ. ჩვენ არა ვართ ნახევარი. ამიტომ იქ ვინც ხედან აი თუ ვინმე იტყვის რომ აი ეს ბატონი ინჯია, რომელსაც რა ვიცი, შეიძლება მილიონზე მეტი კონდეს გადახდილი იმისთვის რომ მოხვდა პარლამენტში. აი ეს თუ საქართველოში აი 100 კაციდან შეეკითხეთ იქ ვინც ხედან, არა აქვს მნიშვნელობა, ნახე, ჩვენ არ ვიქნებოდით
ორის მაგივრად სამ პარტიას გააკეთებდნენ ჭყალებში ოპოზიციურს, ხო? აი თუ ვინმე 100 კაციდან ვინმე იტყვის, რომ აი მაგალითად ეს რა ქვია ეს ხალხის ძალის არის ოპოზიცია, აი სოზარა, სუბარი თუ არის ოპოზიცია, ну მაშინ ბოდიში მოვიხდით წავიდეთ. ოპოზიციის არ არსებობა ახლა ამ ანუ ჯერ მარტო მაგას ვამბობ, რომ კონსტიტუცია არის დარღვეული და თუ არ ვწდები დღეს საქმე რაც განიხილებოდა სააპელაციოში ადვოკატები ამაზე აპელირებდნენ და თავიდან ბოლომდე არის თქვათ ეს არაკონსტიტუციური, მაგრამ რაც არის ეს არის. აი მამაც თეას მივმართავ. აი გიორგი ბუხრაშვილი თუ ვინც არის დაიბარე, აი რამოდენიმე დღეში კიდე მოგიწევს ძველ ჯალათებსაც შეგახსენებთ, ყოველ დღე შეგახსენებთ ვინ არის დასაბარები. აი მე თქვათ რამე ყველაფერს რომ იმას მამაცურად ჩაატარებ და ბიზნეს ნაცებს იქ მიიყვან. აი მე გავედე და თქვათ დაუძახე ჩვენი პარტიიდან ვინმეს. მადლობა ლევან გოგიჩაიშვილს.